იმ დროს როცა სოფელში ჩამოდისინე თქვა გენერალური ინსპექცია თუ არა მე რაიონის ხელმძღვანელობას უნდა იყოს ჩემი საზრით იგი საქმის ხურში უნდა იყოს სოფელი სოფლის გამგებელი სოფლის დეპუტატი იმიტომ ჩვენ არასდროს არ ჩევირებით მათ საქმიანობაში მაგრამ ხომ უნდა ვისაუბროთ რა არც მშობლებს არ აზრი არ უკითხავ საკანა არც სოფლის წონებული საერთოდ ან უსულახლა გადაურეკეთ კი არა მოვიდა არც ჩემ და საქმის ხურში არ ვიყავ მე გუშინ მითხარი ასეთი ამბავია რომ მე ვიკითხე ამისინა თუ თან მარი ახალგაზრდები უსულიათანი ყველაფერი ნორმალურად არისო ეხლა რამდენადაც გავიგე კიდე ისე წვრილმა რაღაცია საუბარი რაღაც არ მგონი ახლა შეთი დაღო იყოს ამისინ გათავისუფლოს სკოლის დირექტორი და კიდე მეორე რაც მე ყველაზე უფრო მაკვირებს რამდენადაც მე ვიცი გეგე ერთ-ერთი კარგი სკოლა ერთ-ერთი კარგი მოსრებული დასება ერთ მოსრებარი მოსკვლა ესე თქვით და არ ქონი ამას არ შენიშნა არც გაფრთხილება არც საყვედური და არც ასტიკი საყვედური და ახლა ერთი ხელით მოსვლის ვიღაცა რაღაცა თქვაო და გააგზავნაო და შემოვიდნენ ახანე და არავის არაფერი არავის არაფერი არ დავეკითხოთ კიდე და ესე გამგებდა მოგვიდეს იქი და დირექტორი გათავისუფლებული ხა და სახში მებზანდო მგონი არასწორი აქ უნდა გაითვალისწინოთ თქვენ მოსახლეობის აზრი უნდა გაითვალისწინოთ მშობლების აზრი და ინტელიგენცია არის კიდე ამ სოფელში არის ხალხი რომელსაც ცოტა ისმის აი სოფელი და უყვარს აი სოფელი სკოლაში იმიტომ ვარ დღეს შეკრებილი ჩემო ძვირფასებო რომ სკოლაში არის ძალიან გამოკითხავობა ძალიან ქაოსია ჩვენ მშობლებს გვეთქვის მგონი ერთი სიტყვა როცა სკოლის პრობლემა წდება მით უმეტეს როდესაც დირექტორის განთავისუფლებაზე არის დაუშვა და სკოლის დახურვაზე არის საუბარი თუ კი ეს ერთადერთი სკოლა არის ხელი შემშნელი ამ სოფლისთვის თუ კი შეცდომების პატიება არ შეიძლება რაღაც ელემენტარული სოფელში იმდენი შეცდომა დაიშვა იმდენი დაწესებულება განადგურდა, მაშინ სკოლამდე ისინი უნდა გამოსწორებულიყვნენ. ერთადერთი კიდე შემიძლია ის თქვა, როგორ მშობელმა სხვისიანი დარნის საუბრებ, სკოლაზე არის ძალიან დიდი ქაოსი. მე ვფიქრობ, არის რაღაც ჩასაფრებული დონე იმ ხრიო, როგორმე სკოლა განადგურონ. აი ამას უწყვი სული მნიშვნელობით. ბევრ შეურაცხყოფას არ მივაყენებ. ადამიანს თუ ჩაუსახლდები, მიზეს ყოველთვის მოძიებდი, მაგრამ ფაქტია, რომ უსამართლობა არის. თვითონ ბავშვები რომ დაეკითხოთ, ბავშვები არიან ისეთი აღალვებულები, სკოლაში დავიწებთ გაფიცებს, სკოლაში არ მივად, აი იმ ხრიო განუკითხავობას ხედავენ. რომ იყოს რაიმე დეტალური და ისეთი რაიმე მიზეზი, დირექტორი მიმართ დირექტორი არ არის ჩვენი განსაკუთრებული პიროვნება და ფენომენი დაუშვათ რომ მაგი ჩვენ რაღაც გეცოდებოდეს ამიტომ უდგეთ მას გვერდში არ არის აქ ისეთი ხარვეზი რაიმე რომ მაგის გამოსწორება დაუშვათ არ შეიძლებაოდეს ანუ თქვენ სოფელში რომ ასეთი რამ ხდებოდა ამასთან დაკავშირებით ინფორმირებული არ ხავე რაღაცა დირექტორთან დაკავშირებით რო იყო საუბარი კი მარა არ დაინტერესდით არა რა ვარ დაინტერესდი მარა ვიკითხე ამბავი გამოვიდა ყველაფერი აქ მოვედი სოფელში ყველაფერი და იგი იყო რა განსხვავებული და იდან დღეს დაკავშირებით რომ ასეთი ამბავი დაიყოს ყველაზე ნამდვილად არ ვიცოდი აგი არის გენინსპექციის გადაწყვეტილებით სამინისტროს გადაწყვეტილებით და ხდება და მე სადაც ჩემი ხალხი ვარ იმის გვერდი და გამოვედი მაგიტო დღეს ვარა რა ხდება და რა რა ჯერ არაფერი არ ვიცი როგორ შეიძლება თქვენ ეს ყველა დაანთხა ხო 10 კლასი დავამთავრე მე 11-ე სამამო სკოლა იყო პირველ საშუალო სკოლაში და კაბინათლაზე რას გვეტყვით? არაფერს, ან დადებითი პიროვნებაა, ყველანაირად ჩემი ყოფილი დირექტორია და რა ვიცი. ყველაფერი კარგი. რატო უნდა თქვა რა არა. ცოტა ისეთი საუბრები გამოდის და არ ვიცი, ინტერესებს რა ხდება. ჩვენ თქვა ინტერესებს, ანუ ასეთი ინფორმაცია რო კაბინათლაზე თითქოს არის ოპოზიციური. რატო უნდა იყოს, არ ვიცი. არა, მე არ ვიცი რატო უნდა იყოს. საჯარო მუხელია, არანაირი ინფორმაცია მაგასთან დაკავშირებით ჩვენ არ გვაქვს, რომ რატო უნდა არ არსებობს მაგრამ ესეთი რამე, რომ რა ის ოპოზიცია და რა ის. არ არის სიმართლე? არანაირი. და რა სამოელოდით? არა, შემიძლია ლაპარაკი. რატო? ვიცი რა. რატო ასეთი ხმაური? რატო არიან ანერგიულებულები? და რა? რა არის რატო ასეთი სიტუაცია? დირექტორის პაპა, დირექტორი რა? დირექტორის გადაჭა
ხსნასთან დაკავშირებით. Да вине, ჯერ ხوار არ გადაწყვეტენ დირექტორს. Ну, დავალებდა კიდევ სამაგის საჭიროს. Да გაათავისუფლა, ჩვენ მეყვა გადაწყვეტება, ხო? თქვენი აზრით, მე და სამეურნეო საბჭოს გადაწყვეტილებას, მე დირექტორზე ნამდვილად ავს ორი მოსწავლე მყავს სკოლაში აქ. მე 12 კლასია ჩემი გოგო ეთერი ხმელიძე და მარიკა ხმელიძე. ნამდვილად ისე უყვართ დირექტორი რომ როგორც აი მშობელი როცა იყო რაღაცა და მინდოდა ბავშვების ქალაქში გადაყვანა, აი თვითონ მკითხეთ მას მოვიყვანე. დედიკო მე ვთქარი ქალაქის სკოლაში გადაგიყვანა, როცა იყო ისეთი პერიოდი რომ მართლა არაფერი არ ქონდა სკოლას და რაღაცა მასწავლებლები დამით გადიოდა. არაო დედიკო მე ჩემს მეორე საშუალო სკოლაზე ჩემ ამხანაგებზე მასწავლებლებს ვერ გავწვი მე. გამოხდება იმ შემთხვევაში თუ სამეურნეო საბჭო გამოიტანა გადაწყვეტილებას რომ დირექტორი უნდა გათავისუფლდეს. რა მოხდება და მშობლები მე მგონი ყველა თავზე დადგა. ვისა ჩვენი დაიწება და ათავდება მშობლები. ჩვენ სხვა სხვა მშობლები გაჩვენა წეთი მშობლების. ეს უცბად გამიგეთ იცი არ ჩავეთ სკოლის ამბებში იმიტომ რომ არ გამოსულიყო თითქოს სკოლა არანა ინფორმაცია სკოლას არ გამოუტანდა რომ მშობლები ჩვენ ასე დღეში ვარ და თქვენ მოდით გუჩი დაგუდიგი. ჩვენ ვაკავი და ჩვენ დაგუდიგი. ماشي წეთი ეს სამაცნობია გაჩვენა. დღეიდან ასიურა შეიძლება ისეთი რაღაც მოხდეს ამ სამართლებას თუ ეს ქაოსი არ ჩასა ნორმალურად არ გადაწყდა ობიექტურად ყველა საკითხი აი ეს დაინახა რომ მეკეთში რა მოხდა არ შეგების არ ჩატარდება მეკეთში ნორმალურად აი ესეთი სიტუაცია წარმოიდგინე წმუნებული რა უნდა მოგწადებული ხო თქვენ ჟურნალისტები ხართ ეს კითხვა თქო უნდა დაგებადა რა თომარარია დღეს წმუნებული როცა ასეთი ქაოსია სკოლაში იმ სკოლაში სადაც თვითონ დაამთავრა საშუალო სკოლა და მიიღო განათლება რა თომა რა ინტერესებს სოფლის გამგებას რა ხდება დღეს სკოლაში წარმოიდგინე რატომ არ აინტერესებს? აშიდებენ რას სკოლის დირექტორს ამასთან დაკავშირებით? ამას საჭიროა რა? უბრალოდ განათლების სამინისტროს აქვს უფლება, რომ გენერალური ინსპექცია შემოვიდეს სკოლაში. შემოვიდა ეს ადამიანები ძალიან მშვიდად. და აინტერესებს რა შედეგი გადო გენერალურმა ინსპექციამ. ახლა ამაზე უფრო კომპეტენტურ პასუხს სამეურნეო საბჭოს სკოლის დირექტორებს ეკითხებით. მაგრამ ყოველ შემთხვევაში მაჩნია რომ ეს ხელმოსაჭრები ალბათ თვითონ ასეთვიან საჭიროს. და ვის საფუძველზე შემოვიდა სკოლაში გენერალური ინსპექცია? ხა შედა აუდიტის. მათ აქვს ამის უფლება. რომ ჩაატარონ სკოლებში შედა აუდიტი. ანუ თქვენი ასეთ მნიშვნელოვანი საქმეები სკოლას აქვს? მე ასე. განასხვავებს. კი, არის რა თქმა უნდა, სკოლა ცოცხალი ორგანიზმია, ყოველ დღიურად შეიძლება რაღაცა მოხდეს, მაგრამ ისეთი რომელიც გამოსულა. კაპიტანო, თქვენ ერთ-ერთი ისეთი ფიგურა ხართ სკოლაში, ხო? რატო ეთანხმები თუ არა იმას, რომ სკოლა მელექედური საჯარო სკოლა არის ოპოზიციური ამ ვაიმე სანშილად არა. ამას მე კი არა, არც ერთი პედაგოგი და არანი არც გვიფიქრია. ეგ საბუთებრასაც ვთხოვდნენ მივაწოდეთ ყველაფერი თითქმის ერთი ორი დოკუმენტი ვერ ნახეთ ვერ მოგიძიეთ ხოლმე და ახლა დასკვნაში წერე ესეთი რაღაც რომ მიეცეს უფლებამოსილების შეწყვეტაზე რეკომენდაცია სამეურნეო საბჭოს ესეთი ეს არის დასკვნა ეს მიმართულება და დასკვნაში წერია ის რომ ესეთი სამეურნეო საბჭოს დონის ოქმებში არ არის დაფიქსირებული ესა თუ ის საკითხი 2011 წლებში კენჭისყრის შედეგად რამდენი ხმით იქნა მიღებული. კიდევ წერია ესეთი რაღაცა რომ ხელშეკრულებები როცა რაღაცები ხარ შესწორებული, ხელშეკრულებები როცა არის გაფორმებული ამა თუ იმ მომწოდებელ ორგანიზაციებთან ის კონკრეტულად აღწერია რა ნიფთზე არის ეს ესე ხელშეკრულებაში ესენი ნაჩვენები. თქვენ როგორ თვლით, ეს იყო თუ არა იმის საფუძველი და იმის საბაბი, რომ თქვენი გათავისუფლების საკითხი დამდგარიყო? ეს არ უნდა ყოფილიყო ჩემი გათავისუფლების საკითხი და განცდა მაქვს. არ მოხდა ჩემ შემთხვევაში, არ მოხდა რაღაცა სამართლიანობა. და ეხლა რა არის ამის მიზეზი? თქვენ როგორ თვლით, ხა ბატონო მართლა? მე ვთვლი, რომ აქ ადგილობრივ ძველ და ახალ სოფლის გამგეობას არ მოსწონთ სკოლა. არ მოსწონთ სკოლა რასაც? ხო, აი რას ნიშნავს? არ მოსწონთ დირექტორი. ისინი ვერ აძლევენ დირექტორს, დირექტივებს და დირექტორი მათ ასე თქვა.
ანუ დამოუკიდებელ გადაწყვეტილებებს იღებდი და გარეში ხო ხა საქმე ეხება რას ეხლა ხომ მოგზანდა გამგებელი რაც დაინიშნა მას შემდეგ ეს ბიჭი ამ სკოლის გაზრდილი სკოლაში აღმოსულა 1 სექტემბერს ღონისძიებას არ დასწრებია მე შემოსულა სკოლაში მე მიკითხა და არც უნახე ვარ ისე წავიდა აგერ ეს შენობას მოხედავთ გვერდით შენობა რო არ დაიქოდნა თეთრი შეფერი რო არ ხედავთ იმას დიახ ის შარშან ჩატყდა და იქეთ სადაც ის არის განგეობა სადაც არის ის რა ქვია დანგრეული შენობა რომელზედაც არის შეფერი და ფთხოვე რომ იმ დანგრეული შენობიდან ორ ძველ შეფერს ამაზე დავახურე ის არ მოცა ისო მე არ მეხება აგერ გუბია გადატლეცი კი და ფთხოვე რომ ის მეტი იქნება რამე სოფელში მოძიოს საშუალება ამათი პასუხი არის რომ სკოლას აქვს მისი ბიუჯეტი ის რომ სკოლას თქვათ რაღაცა ფინანსურად კი არა აი მორალურად გვერდით დაუდგეს დიახ არა, ეგეთი რამე არ არსებობს. რა უნდა ყოფილიყო ამის მიზეზი, რომ არაკეთებდა? წინა ეს არის, ესე იგი ეს არის ნომენკლატურა წინა გამგებლის, რომელიც სახელდაყვასაგებლად თქვა. კი ბატონო, ლენა ქანდეიშვილი, რომელთანაც რომელიც არ დაპირისპირებას ჩემთან, რომელიც დადის თელოზურგეთში ყველგან სადაც შეუძლია და ამობს რომ სკოლა არის ოპოზიცია, სკოლა არის ოპოზიცია. ანუ ჩვენ მუშაობთ ჩვენთვის, გვაქვს ჩვენი საქმე. თქვენი აზრით არ ქონდა ლენა ქადეიშვილს ამის საფუძველი არანაირად ოპოზიციური არანაირად არ ქონდა არაფრის საფუძველი მას ჯერ არაფერს უდომა ჩატარებული და თუმცა არანაირი კონსულტაცია დაგავალეს რომ მიიღო თანადგომა და მიიღო თანადგომა ას შევდივარ ვიკრიბებით ველოდებით თავმჯდომარეს და რომ მივიღოთ გადაწყვეტილებას მე გავაცხადე ასო ძალიან ხოთ გვიყარით გადაწყვეტილების შესახებ მაგარია თქვენ რატო არ ამბობთ როგორი გადაწყვეტილება გამოიტანეთ? ცუდად იყო ჩვენ და სამწუხაროდ მივიღეთ გადაწყვეტილება რომ შეუწყდა უფლება მოსილება. ქაბეტონმა ვის საფუძველზე? არ ვიცი რის საფუძველზე. მოვიდა სამინისტრო და გენერალური ინსპექცია, შემდეგ წაიღო ნამუშევრები და გვანახა დასკინა. რა დაწერეთ აქში, რა წერიათ? ეს გადასათეთრებელია ჯერ უნდა გადავათეთროთ. ის საფუძველზე გათავისოთ და ქალბატონ ნაცნობს მე აგიხსენით და გითხარით რომ ჩვენ და სამწუხაროდ მოხდა ცუდი ფაქტი. მე არაფერს არ მიიღეთ თუ არა გადაწყვეტილება. მიიღეთ თუ არა სამართლიანად გადაწყვეტილება. მე არ ვიცი როგორ მივიღეთ ადამიანისთვის განაჩენის გამოტანა. რატომ გამოიტანეთ ის განაჩენი თუთნით რომ ეს სამართლიანი არ არის ხალბატონო? დუმილის უფლებას ვიტოვებ და აფასებ შეკითხვას. გვაინტერესებს პედაგოგების აზრი ჩვენამდე დღესთან დაკავშირებით თუ შეიძლება. ვინ გამთან სპასობს? სამართლიანი გადაწყვეტილება მიიღო თუ არა? სამეურვეო თუმცა იცით პასუხი. მადლობთ.